ჩვენი ბავშვობის დროს მშობლებს დავყავდით დერჩი თბილისიდან. ბევრი თითქოს არაფერი არა, მაგრამ დღევანდელ დღეს უფრო მწვავე ჩანს, როდესაც ბავშვებს ცოცხალი ცხვარი არ უნახიათ და ძროხა არ უნახიათ და რა ვიცი, ჯოხით არ გაუდენიათ სადღაც შენ იეზუს გარეთ. ეს რასაკვირველია, მე ყოველ შემთხვევაში დიდი სითბო დამეტოვა და დიდი სიამაყე იმისი, რომ აი მე ყველაფერი გამოცდილი მაქვს. შესანიშნავი შეგრძნება არის წარსულის გახსენება და ამას წინათ მივედი ისე დასკვნამდე, არ ჩამომართოთ ევაში რახა ფილოსოფიური რაღაც დამოკიდებულებები. მე მივხვდი, რომ ცხოვრება რა არის, ცხოვრება არის წარსული. აი თუ არ გაიხსენე ის, რაც ჰქონდა წინ ხალხით, მიწაც და დამოკიდებულების და გრძნობებით, და შეხრჩება მარტო დღევანდელი დღე არა, ძალიან მოკლე. და აი ეს ყველაფერი რაც არსებობს ადამიანში, რომელიც საფუძველს უყრის ყველანაირად, შენ შეგრძნებებს, შენს დამოკიდებულებებს გარე სამყაროსთან, აი ამას იძლევა ყოველივე ის წელი ან რაღაც წლების რიგი, რომელიც შენში სტოვებს რაღაც საოცარ შეგრძნებებს. ამიტომ ბევრი ვილაპარაკე, მაგრამ აი დერჩის შეგრძნება მე დამრჩა როგორც ქართული სოფლისა ჩემის, არა იმიტომ რაც მე ვნახე და ნუ პროფესიასთან დაკავშირებით მთელი საქართველო ხომ მოვლილი მაქვს, მე მგონი ნავიჯი ნავიჯი, ყველაფერი კარგია, მაგრამ ის სხვა არის. ბავშვის შეგრძნებები, რომელიც შენთვის მთავარია როგორც ცხოვრების ნაწილი, რომელიც შენთან ერთად არის ყოველთვის. მომემატარე ძლიერ კეთები ბევსო ძველებურად მშვიდა და თვლებს ბავშვობის ზო. გეოგრაფიულად სოფელი დერჩი წარმოადგენს ქვემო ლეჩხუმს, მეორენაირად ქვემო ლეჩხუმს კლდედაღმართს უწოდებდნენ და დერჩი კლდედაღმართის ცენტრად იყო აღიარებული. დერჩი მრავალმხრივ საინტერესო სოფელს წარმოადგენს. დერჩი დგას ადრინდელი შუა საუკუნეების ტაძარში, იოანე ნათლისმცემლის სახელობის, რომელიც ძალიან საინტერესო ფრესკებით არის მოხატული. ფრესკები შეუსრულებია, როგორც გადმოცემით არის ცნობილი, დერჩელ ძმებს ქვარიანებს. ფრესკები ცოტა მოგვიანებით იყო შესრულებული, დაახლოებით მე-17 საუკუნეში. სოფლის ტერიტორიაზე და მის მახლობლად 9 ციხე-კოშკი არის აღრიცხული. პირველად ცნობები დერჩის შესახებ სადღაც მე-11 საუკუნეში გამოჩნდა. ის იყო გელათის აკადემიის სამონასტრო სოფელი.
სამშობლო ხო მარტო ის ხო არა რომ გვარი გაეწეროს რაღაც. სამშობლო არის ის, რამაც შეძე დატოვა უდიდეს შთაბეჭდილება და შენში იმ პირველ წლებში რაც ძალიან საინტერესო და საოცილებელია აი რაღაც ეროვნული შეგრძნების ჩანერგვისა. აი ის დატოვა ალბათ, თორე პრინციპში აი ბავშვობის წლების გარდა მე მინიმალური დამოკიდებულება მქონდა დერჩთან. სამოცდაექვსი წლიდან ვარ მოსული მე დერჩში. სამოცდაექვსი წლიდან. და დერჩში, ესე იგი, ყველაფერი იყო. კოლმეურნეობა ფუნქციონირებდა მაშინ, რა თქმა უნდა. კოლმეურნეობის კანტორა იყო, კლუბი იყო, ბიბლიოთეკა იყო, მაღაზია იყო, ფურნე იყო, საპარიკმახეროც იყო, სკოლა იყო, საშუალო სკოლა დერჩის. ამბულატორიაც იყო. 90-იანი წლებიდან დაიწყო ხალხის ქალაქებში გადინება, მიგრაცია. ახლა ძალიან ცოტა არის ახალგაზრდობა და ის დაუსაქმებელი. ძალიან ცოტა ახალგაზრდობა. სუ ქალაქში არიან წასული. ჯერ აქ ის რო იყო, ბარით რო მოიპოვებდნენ და კალციც. ეს ქონდა ჩვენ და საქმებული იყვენ. მექვენაში რო ის იყო, წვენების ქარხანა. უფრო მექვენლები იყვნენ იქ დასაქმებული, უმეტესი. ონჭეიშიდან, მექვენიდან, ბენთქოულიდან ხალხი იყვნენ დასაქმებული იქ. მექვენის საკოლმეურნეო ქარხანა იყო წვენების და იქ წისქვილიც იყო, გადამამუშავებელი წისქვილი. მაშინ გაქონდათ, რუსეთშიც გადიოდა ის წვენები. რუსეთშიც გადიოდა, მონგებიანი იყო, რა თქმა უნდა და ხალხი დასაქმებული იყო და შემოსავალი ჰქონდა სოფლის ხალხს იქიდან. და უფრო დამაგრებული იყვნენ ახალგაზრდები იქ. რომუშაობდნენ. ჩვენ ახლა ვაწარმოებთ სოფელ დერჩში წლის სათავო ნაგებობის გაწმედით საბუშავებს. წლის 1/4-ის მონაკვეთში ყოველთვის შესაჭიროება წლის სათავო ნაგებობას გაწმენდა. ადგილობრივი ძალებით ცოტა გვიჭირს სოფლის მოსახლეობას იმ რაოდენობით ხალხის შეკრება, რომ შევძლოთ ამის გაკეთება და ამისათვის გვეხმარება ჩვენი თანასოფლელები, როცა ამოდიან ზაფხულობით დასასვენებლად. ძირითადად ვაწარმოებთ გამორეცხვას, არსებული გაყვანილობის მოწესრიგებას, რომ ზამთრისთვის წყლის სათავო ნაგებობა იყოს მოწყობილი და ზამთარს შეხვდეთ მოწესრიგებული. აბა, პეტრო ხალხო, წყლის ძალა მოგცეთ, მე ვთქვი. გულიმწყება რომ მიტოვებულია საერთოდ და ჩვენ კუთხეში ახლა რამოდენიმე ოჯახი ასე ზაფხულობით თუ შევიკრიბებით, თორე დანარჩენი ცარიელია, ქაურობა და ერთი ოჯახის იმედზია მარტო დატოვებული. და იმათი შეძახილით და მონდომებით ავართ უფრო აქ, რომ არ დაიცალოს ქაურობა და არ გავერანდეს. ჩვენი ოჯახიდან 4 შვილი გაიზარდა აქ და ყველა წავიდა. უმეტესობა, ხა ჩემი ბიძაშვილები, მამიდაშვილები, ესენი საზღვარგარეთ არიან წასულები. გვიყვარს აქაურობა. და მომინდომეთ ასე, რომ ამოსულიყავით აქ და მოგვევლო აქაურობისთვის და ჩემთვის მაგალითად დერჩი ყველაფერია. ესენი ჩემი შვილიშვილები, ამ ოჯახის შვილთაშვილები და
ვართ ასე ვუვლით აქაურობას. გული მწყდება რომ ძალიან მიტოვებული აქაურობა და ძალიან ხალხმრავალი სოფელი იყო აქ, რა ვიცი, რა გითხრათ, წარმოიდგინეთ ახლა 7 შვილი გაიზარდა, 4 აქ იყვნენ. უკანაც სამი შვილი ყავდათ, აქეთ კიდე 4 გოგონა იყო ქვევით. და ერთბაშად რაღაცნაირად, აი ერთბაშად დაიცალა თითქოს რა, ერთბაშად სოფელი. ჩვენი თაობა წამოიზარდნენ სტუდენტები, ეს შვილებიც წავიდნენ და მოხუცები აღარ არიან. აღარც სკოლა არის, გენაცვალი, აღარც სამედიცინო პუნქტია, აღარც შემოსავალია ადამიანმა, რა გააკეთოს აქ, რა ქნა წლიდან წლამდე. განასურვილი არ აქვს აქ და განა არ უყვართ აქაურობა. რო დავრჩი ახლა მაგალითად რა გავაკეთო? ძნელია, ძალიან ძნელი გახდა სოფელში ყოფნა. გზაზე ხო საერთოდ არ ღირს ლაპარაკი. ახლა ეს გესი როკეთდება აქ და ამბობენ რომ გესი გაკეთდება, ხო? გაკეთდება თორე ეს კიდე საკითხავია და ასე უპატრონოთ არის მიტოვებული აქაურობა. ქალაქზე ვართ დამოკიდებული ახლა ჩვენ მაგალითად, აი ჩამოვედით ხო სულით და გულით 2 თვე ნახევარი აქა ვართ და ყველაფერი ქალაქიდან მოგვაქვს. პურის ფქვილი, პური, რა ვიცი, შაქარი, ყველაფერი. ხა ქალაქში თუ არ იქენი ადამიანი სოფელში ვერ გაჩერდები. სოფელი თუ არ იქნა თავისთავად ქალაქი არ იარსებებს და მე მგონია, ჩემი აზრით სოფელი უნდა იყოს ჯერ და მერე უნდა მერე იქნება მდიდარი ქალაქიც. პროვინცია არის ფაქტიურად მკვევავი საზოგადოების კი არა, ეს ერის აზრის, ერის დამოკიდებულებების და ეგ რო ფაქტიურად ნელ-ნელა ეცლება საზოგადოება ღარიბდება, ძალიან ღარიბდება იმით რომ სოფელი დაიცალა. იმიტომ რომ სოფელიდან ჩამოსულ კაცს ყოველთვის შემოქონდა ის კულტურა, ის სითბო, ის სიმყარე, რომელიც ქვეყანაში არსებობდა. დღეს ძალიან ცოტაა, დღეს უამრავი ხალხი ნახევარი ქვეყანა თბილისში ცხოვრობს. ნახევარმა უკვე დაკარგა ის დიდი პლუსი, რომელიც ჰქონდათ ქართველებს. აი თბილისმა, რომელიც ნახევარი საქართველოს თათქა, შექმნა ეროვნული სახის განადგურების, გაერთსახდა. ერთა იგივე სუფრაზე ხალეული ისრი მაყალში ჩადებული წიწილი, ხაშლამა, ხინკალი ერთ სუფრაზე არ ხვდებოდა. ძალიან ბევრი შეიცვალა. ძალიან ცუდი არის რომ მაგალითად უბანი მოისპო. დღემდე შეგრჩა ჩვენზე უფროსი ვინც იყო ასაკეთ იმის პატივისცემა. თაობა რომელმაც მოგცა ჩვენ საქართველოს. ეხლა ეს ყველაფერი აკვდება მე მგონი აი ჩვენ ეროვნულ სილამაზეს. მეორე საინტერესო მხარე ამ სოფლისა არის ის, რომ ძალიან ბევრი გამოჩენილი ადამიანი არის აქ დაბადებული, გაზრდილი, ბავშვობა გატარებული აქვს თბათ და შემდეგ დიდი წვლილი აქვს ჩატარინ როგორც მეცნიერებაში, ისე სპორტში და თუნდაც ხელოვნებაში და ასე შემდეგ. დავიწყოთ პირველი, ეს არის გიორგი სარიდანიძე ახლედიანი, ცნობილი ენათმეცნიერი აკადემიკოსი, რომელიც დაიბადა დერჩი, ბავშვობა და პირველი დაწყებითი განათლება მიიღო დერჩი და შემდგომ ხარკოვში და შემდეგ მოღვაწეობდა თბილისში. ის არის თბილისის უნივერსიტეტის ერთ-ერთი დამაარსებელი. მათე და გიგა მირიანაშვილები, ცნობილი ფიზიკოსები, დერჩი აქვს გატარებული ბავშვობა მათ და შემდეგ ცნობილი მეცნიერები გახდნენ ფიზიკის დარგში. აკადემიკოსი მათე მერიანაშვილი ქართული ფიზიკის ერთ-ერთი ფუძემდებელია. გელა ბანძელაძე, რომელიც დაიბადა დერჩი, განათლება პირველი დაწყებითი აქ მიიღო, შემდეგ გახდა ცნობილი ფილოსოფოსი. ეთიკის, როგორც ასეთი დარგის ფუძემდებელი არის საქართველოში. ენრიკო და ოთარ გაბიძაშვილები,
პირველი ცნობილი ფილოლოგი, მეორე ცნობილი ფილოსოფოსია. დერჩი არის ჩემი სამშობლო, ჩემი წინაპრების სამშობლო. დაბადებული ვარ თბილისში, გაზრდილი ვარ თითქმის ტყვარჩელში, სადაც მამა ჩემი მუშაობდა. და მამა ჩემის დაბადების შემდეგ მომიწია დერჩი ცხოვრება, ბაბუა ჩემი ჩამოვიდა და გარეთ რო ვიყავით გამომყრილი. საცხოვრებელიდან წავიყვანა დერჩი. იქ შევედი სკოლაში, იქ დაამთავრე სკოლა. ახლაც მახსოვს ჩემი მასწავლებლები. გარემო ყოველთვის არის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ადამიანის ჩამოყალიბებაში. იმიტომ რომ ფაქტობრივად ადამიანი ყალიბდება ბავშვობიდან. და აი რასაც ის შეიწოვს, ის არის საბოლოოდ მისი პიროვნების და გამსაზრელი. ბიძინა ახვლედიანი, რომელიც ასევე დერჩელია, და მისი ვაჟი ლომერ ახვლედიანი, რომელმაც ბავშვობა დერჩი გაატარა, ის ცნობილი კინოოპერატორია და საბჭოთა კავშირის დროს ის იყო უმაღლესი ჯილდოს ლენინური პრემიის ლაურეატი. მე ეს ბავშვობის წლები დერჩი და მექანაში მახსოვს, თუნდაც იმიტომ, რომ მამა მუშაობდა ჩემი მაგზაზე. ეს პატარა ელექტროსადგურები რომ არის, ერთი ფორენიში დადგა და ერთი ზვარეთში. ხო და ეს ორი პატარა გესი უნდა და დაეშენებიათ და ააშენეს კიდევაც და მამა აშენებდა. მამა იყო მშენებელი ინჟინერი, ვინც ეგ ააშენა. და მესამე ააშენა მექვენაში. მექვენაში ააშენა ისე, რომ ბიუჯეტი არ ქონდა მექვენის და იყო მარტო ორი ჰესის ბიუჯეტი ქონდა. და უჩივლეს, რომ აიო, ბიძინა ახვლედიანმა ორი ქესი ჰესის ის ქონდაო. ხო და იქიდან მოიპარა იმ გესის მშენებლობებიდანო და თავის სოფელთან ახლოსაც ააშენა მესამე გესიო. და მაგაზე მაშინ ისეთი პასუხი იყო უთხეს, კაცო, ამ კაცს სახლში ვარ წავუღია, ის მოპარულით მესამე აგიშენა დაზოგილით. მამა ამბობდა მახსოვს მაშინ, ამბობდა, რომ ეს პატარა ქესების მშენებლობაო ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი ამბავიო, იმიტომ რომ ძვირი არ ჟდება, ყველა ხეობაში მოდის წყალიო და ესეთ პატარა ჰესების გაშენება შეიძლება მთელ რაჭა-ლეჩხუმში. ასევე ძალიან ცნობილი მწერალი და დრამატურგი ერლო მახვლედიანი, მათაც ბავშვობა დერჩი გაატარეს და დერჩია მათი ფუძე. შამში ასათიანი, ცნობილი მთარგმნელი, სტილისტი, შესანიშნავი პიროვნება, ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი ქართულ მთარგმნელობით საქმეში. ლევან ასათიანი, ცნობილი ინჟინერი, შესანიშნავი პიროვნება, გამორჩეული დერჩის საზოგადოებაშიც და დიდი წვლილი აქვს შეტანილი თავის დარგში, რომელიც მოღვაწეობდა ასევე თბილისში. მთავარი გზა ქუთაისიდან რაჭაშიც გაკეთდა მაშინ გზები. ზვიად გამსახურდიას დროს იყო ეს, 99 წელი იყო. მის მერე გზები არ შეკეთებულა. და რო ვიკითხე გზებს, რატომ არ ექცევა ყურადღება, მთავარ გზებზე ვლაპარაკობ მე. რატომ არ ექცევა ყურადღება, ჰესები უნდა გაკეთდესო. რო შემოუდგება წყალი ქვევიდან კიდე, ხო, მე მგონია დაიმეწყრება. ამას ფიქრობდა ლევან ასათიანიც და რამდენი ძალისხმევა ჭირდებოდა იმის გულისთვის, რომ ეს მშენებლობა ჰესის შეეჩერებია. მოსკოვთანაც ჰქონდა კავშირი ლევან ასათიანს. მთავარი ინჟინერი იყო დასავლეთ საქართველოს ელექტროფიკაციის მთავარი ინჟინერი. ხელს აწერიებდა მოსახლეობას ხალხს, რომ არაშენებულიყო ის დიდი გესი. ჰიდროელექტროსადგური არაშენებულიყო. ცოცავი მიწები არის, დერჩის მიწები ცოცავი მიწები არის. და სულ დამეწყრილი არის. არ ვიცი ახლა როგორ იქნება. ეს დიდი ქესი მე მგონია არ უნდა აშენდეს, იმიტომ რომ ეს სოფლები ძალიან დაზარალდება. ეს სოფლები არ იარსებებს. დერც რომ დაუბრუნდეს ისევ მოსახლეობა და თავისი ძველი ტრადიციების, თავისი დიდი კულტურის
გზაზე დადგეს, სოფელი ამისათვის საჭირო არის მეტი ყურადღება სოფლისათვის. ქედან პირველ რიგში აუცილებელია გზა, რაც უმთავრესი პრობლემა არის არა მარტო ჩვენი სოფლისათვის, არამედ ამ ხეობის, რიონის ხეობის სოფლებისათვის უკიდურესად ძიმე ვითარებაში არის ქალაქთან დამაკავშირებელი გზა. აუცილებელი ასევე მეტი ყურადღება მიექცეს სოფელში გლეხის, გლეხკაცის მეურნეობის აღდგენას, აქ ეკონომიკური თვალსაზრისით რომ უფრო მიმზიდველი გახდეს სოფელი, ადრე იყო წვენების ქარხანა, მევენახეობის მხარეა განთქმული და ამ თვალსაზრისით უნდა მიექცეს სოფელს ყურადღება, რომ გავიდეს ბაზარზე გლეხის პროდუქცია, ყოველივე ხელ შეუწყობს იმას, რომ ისევ ქალაქად წასული მოსახლეობა დაბრუნდეს სოფელში და აღორძინდეს კვლავის ძველი ცხოვრება. სოფელს აუცილებლად ჭირდება ამბულატორია, რომელიც რამდენიმე ათეული წლის წინ მოქმედებდა აქ სოფელ მექვენასთან და დღეს აღარ ფუნქციონირებს და ეს ძალიან დიდი პრობლემაა სოფლისათვის. ყოველთვის, ასე ვთქვა, დერჩი კვებავდა საქართველოს თავისით გამოჩენილი შვილებით და მეცნიერებით და ხვალდაზეგ სავალალო მდგომარეობა იქნება. ეს გამოწვეულია პირველ რიგში იმით, რომ როგორც საქართველოს მთის სოფლების დერჩიც განიცდის მოსახლეობის მიგრაციას. ამასთან ერთად სწავლების დონეც ახლა არა ისეთი მაღალ დონეზე, როგორიც საჭირო არის. ყოველივე აქედან გამომდინარე შეიძლება ვთქვათ, რომ აუ ის ტრადიციების გამგრძელებელი დერჩი თუ ესე არ უშველეთ, არ შევეშველეთ სოფელს, ვეღარ იქნება. გლეხიკაცის სიძლიერე არის სახელმწიფო სიძლიერე. იმიტომ რომ ის არის ძირითადი დოლარის მიმწოდებელი ქალაქისათვის. სოფლის მნიშვნელობა ქვეყნისათვის ძალიან მრავალმხრივია. ჯერეთი ის, რომ მე რომ აქ უკვე ჩამოყალიბებული ინტელიგენციას ვეცნობი, უმრავლესობა სოფლებში არიან დაბადებულები, პირველი ნაბიჯები იქ აქ გადადგმული. ბიბლიოთეკას უამარაგებდით ჩემი წიგნებით და სხვა წიგნებით და ჩემი და ბიზა ჩემი იყო გიორგი აფხაზიანი აკადემიკოსი და როდესაც კი გაიგებდა რომ დერჩი მედიოდი, აუცილებლად გადაარჩევდა წიგნებს და ბიბლიოთეკისთვის გამატანდა თავის ბიბლიოთეკიდან. ასევე ეზიდებოდი იქ მე საკუთარი წიგნებიც ჩავიტანე. მე უკვე 4 წელია რაც მუშაობ დერჩის სასოფლო ბიბლიოთეკაში და მკითხველთა რაოდენობა ჯერ პირველ რიგში ზაფხულობით კი მატულობს, მაგრამ ისე რადგან სოფელში ვცხოვრობთ, ამის გათვალისწინებით და ზამთარში უფრო არის აქტიობა. გაზაფხული უფრო დაძაბული პერიოდია და შემოდგომა სოფლის მცხოვრებთათვის. მაგრამ სკოლის მოსწავლეთა პედაგოგთათვის ეს არიან თვის მიხედვით სარგებლობენ ბიბლიოთეკით და წიგნებით. რა თქმა უნდა, ეხა სურვილი სახით ახალი წიგნებით მომარაგებასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, გვაქვს სურვილი. ეს ერთი. მეორე, ძალიან მინდა ვთქვათ, რომ იყოს მეტი ახალგაზრდა, მეტი მკითხველი. მაგრამ ეს ამდენად არ შეიძლება დამოკიდებული. ვერ გეტყვით. სოფელ დერჩი საშუალო სკოლა 1910 წლიდან ფუნქციონირებს. სკოლის შენებლობისათვის შეიქმნა საინიციატივო ჯგუფი. მოიძებნა საჭირო სახსრები შენობლობისათვის და მიწა უსასყიდლოდ სკოლისათვის გაიღო ადგილობრივმა მკვიდრმა სიმონ წერეთელმა, რომელიც სათავეში ჩაუდგა ასევე შენობლობასაც. სკოლის შენობა ორსართულიანი იყო. პირველი სართული მწვანე ქვით ნაგები ნაწილი იყო, ხოლო ზედა ნაწილი ხის ლამაზი შენობა იყო. დაახლოებით 20-მდე ოთახი იყო შენობაში. როდესაც ახალი შენობა აშენეს სკოლისათვის გასული საუკუნის 70-იან წლებში, სამწუხაროდ ვერ მოუძებნეს ფუნქცია ძველ შენობას, მას გარდა იმისა, რომ ისტორიული მნიშვნელობა ჰქონდა, ძალიან ბევრი გამოჩენილი ადამიანი სწავლობდა ამ სკოლაში, მისი აღზრდილია ის ცნობილი ადამიანები, რომელიც მე ჩამოვთვალე და სამწუხაროდ ეს შენობა დღეს აღარ არსებობს, ის დანგრეული იქნა.
97-ში შევედი სკოლაში. და იქიდან 9 წელიწადი ვიყავი მარტო. ჯუბში არავინ ამყავდა ამხანაგი ასე ვთქვათ. შემდეგ გადმოვიდნენ მე-9 კლასიდან უკვე დამემატა ორი მექვენიდან ორი ბავშვი. და ისინი გადიოდნენ რამდენიმე კილომეტრს გადიოდნენ რომ მოსულიყვნენ სკოლაში და ესალა რადგან იქ სკოლა არ არის 9 კლასიანი სკოლა არის მარტო და გადიოდნენ აქ დერჩი სკოლაში ძალიან ცუდი იყო 9 წელი ამხანაგი ამყავდა მეგობარი ამყავდა სკოლაში და მარტო მიწევდა სიარული ყოველ დღე თუმცა სწავლის ხრი კარგი იყო რადგან მარტო ვიყავი და ყოველ დღე მიწევდა გამოკითხვა ყოველ დღე უფრო მეტი რამე სწავლა და მაგრამ რაც შეეხება მეგობრები ამყავდა ამხანაგების სკოლაში ეს იყო ყველაზე ცუდი სოფელი დერჩი წყალტუბოს რაიონის ერთ-ერთი მაღალმთიანი ზონის სოფელი არის. სკოლა, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, გიორგი ახვლედიანის სახელს ატარებს. ეს სკოლა 250 მოსწავლეზე არის გათვლილი. ამჯერად სკოლაში 13 მოსწავლე სწავლობს. ყველაზე დიდი პრობლემა სოფლისაც და სკოლისაც არის მიგრაცია. რაც აისახება, რა თქმა უნდა, სკოლაზე, ბავშვების რაოდენობაზე აისახება. ძალიან მნიშვნელოვანი არის სკოლისათვის სპეციალისტი მასწავლებლების არყოფნა. თუ კი პირობები იქნება და გაუმჯობესდება მდგომარეობა, რა თქმა უნდა, უკეთესობისკენ შეიცვლება და მოვიზიდავთ როგორც ბავშვებს, ასევე მასწავლებლებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ის, რომ სკოლას და სოფელს არ აქვს ტრანსპორტი. ხდება მოძრაობა მხოლოდ ერთი ტრანსპორტის საშუალებით, რომელიც მხდილის 10 საათზე მიდის და საღამოს 7 საათზე ბრუნდება. აქედან გამომდინარე ძალიან რთული არის გადაადგილება. უჭირთ როგორც მოსახლეობას, ასევე ბავშვებს სკოლაში მოსვლა. იყო წლები, როდესაც ამ სკოლაში სწავლა ორ წლაში მიმდინარეობდა. იყო პერიოდი, როდესაც 200 მოსწავლე იყო სკოლაში. ეხლა ეს სიტუაცია, რა თქმა უნდა, შეიცვალა. აღარ არის მსგავსი მდგომარეობა. 13 მოსწავლე არის ამჟამად სკოლაში. წელს პირველ კლასელს ერთველოდებით მხოლოდ. უკვე 2-3 წელია გამოსაშვები მე-12 კლასი არ ყოლია სკოლას, რაც რა თქმა უნდა პრობლემა არის. მე ყვარ ჩემი საქართველო, ჩემი ქართველები აყვავებული, მინდრები, თოვლიანი მთები. ყვამლი მიყვარდა კორვაში თაშავას რასვერჩი და ქვეყანას მირჩევნია შობრიული დერჩი. ჩემი დერჩი დერჩელები მოხატული აყვანი და პირველი სალოცავი ნათიცემის საყდარი. мама гмерти сатекзело тамилие цмебо мсацандана ჩვენ გვარგუნა ხარეს საოცნებო ჯიშობელო დაიფარი ჩვენი საქართველო აყვავდეს და აჯეჯიდეს მის დადამ დერო ან წლებამდე სკოლას საკმაო რაოდენობის მოსწავლეები ჰყავდა მიუხედავად იმისა, რომ მიგრაცია მაშინაც იგრძნობოდა და სოფლიდან მაცხოვრებლები მიდიოდნენ, იყო პერიოდი, რომ თითოეულ კლასში 20-25 მოსწავლე სწავლობდა. პირადად მე ამ სკოლის კურსდამთავრებული ვარ და ჩემ დროს 18-მა მოსწავლემ დავამთავრეთ საშუალო სკოლა. აღსანიშნავი არის ის, რომ წლების მანძილზე 80-იან წლებში აქ იყო პიონერთა ბანაკი. ძალიან სასურველი იქნება, თუ კი დაინტერესებული პირები მიაქცევენ ყოველივე ამას ყურადღებას, იზრუნებენ ინფრასტრუქტურის განვითარებაზე. და შესაბამისად შეიძლება აქ კვლავ მოეწყოს დასასვენებელი მთის კურორტი ბანაკი ბავშვებისათვის, ახალგაზრდობისათვის. ძალიან საინტერესო პიროვნება იყო დერჩელების რძალი და შემდგომ დერჩის კვიდრი ფოტინე ჩიქოვანი რომელიც აღიარებულია როგორც პირველი ქართველი მოჭადრაკე ქალი რომელსაც შეეძლო პაექრობა გაეწია ძლიერი მოჭადრაკეებისათვის მაგალითად მას აქვს დათამაშები პარტია და წარმატებულიც გრიგოლ დადიანთან ქუთაისში რომელიც ასევე კარგი მოჭადრაკე იყო ანდრია დადიანთან აქვს დათამაშები ფოტინე ჩიქოვანი დაკრძალულია დერჩი დათლიცემის ეკლესიის ეზოში თამარ გურიელი კოჭიბროლა იმერეთის ყოფილი დედოფალი რომელიც მეუღლე გახდა დერჩელი ხახუტა ასათიანისა და მათი ვაჟი მალაქი ასათიანმა დასაბამი მისცა ასათიანთა გვარის
თავადურ შთამომავლობას. ამ შტოს ასათიანები თავადიშვილებად მოიხსენებიან 1727 წლიდან. თამარ გურიელი, ანუ კოჭიბროლა, შესაძლოა დაკრძალული იყოს დათლიცემლის ტაძარში. ისტორიულად ეს ცნობილი, ზუსტად მისი დაკრძალვის ადგილი არ არის. გამოკვლევებით ცნობილია, რომ კარლ გორდონის, ცნობილი იტალიელი დრამატურგის მიერ დაწერილი მშვენიერი ქართველი ქალი სახელწოდებით პროტოტიპად, მშვენიერი ქართველი ქალისა, მას აღებული აქვს თამარ კოჭიბროლა გურიელის ასული. ეს ნაწარმოები იდგმებოდა ძალიან წარმატებითაც. სოფელ დერჩის მკვიდრთაგან აღნიშნვის ღირსია ენათმეცნიერები ირინე და ლილი ასათიანები. ლეო წერეთელი, ცნობილი გეოლოგი, ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი ბარიტის ძებნა, ძიება და წარმოების საქმეში. 40 წელი ამ საქმეს ემსახურებოდა ისა. ცნობილი სპორტსმენი, ძალოსანი, დერჩელი, დერჩი დაბადებული, დერჩი გაზრდილი, დიტო შანიძე. დიტო შანიძე, მსოფლიო ჩემპიონი ქვემსუბუქი წონის ძალოსანთა შორის. ეს უმაღლესი ტიტული ქართველმა ატლეტმა სპორტული თვალსაზრისით საკმაოდ ხანდაზმულობაში 35 წლის ასაკში მოიპოვა. ეს იყო დაუცხრომელი სპორტული ჟინის, მრავალწლიანი დაძაბული ვარჯიშის ნაყოფი. ჩემთვის რამდენი წები მართლაც ნაყოფიერი გამოდგა. მოვიგე საბჭოთა კავშირის პირველობა, ევროპის პირველობა და როგორც ასრულდა ოცნება, გავხდი მსოფლიო ჩემპიონი. ამ მსოფლიო ჩემპიონობის მოპირსაითი დიდი ყურადღება მიუძღვის შევს საქართველოს სამსახურ უწრეს, შოთა წერეთელს. ეს ჯილდოები, რომელიც მან მოიპოვა, ბუნებრივია დერჩსაც ეკუთვნის. სოფელ დერჩ ქვეყნისათვის მიუწია სხვა დარგის ასევე ცნობილი სპეციალისტები ენერგეტიკის დარგში, სამხედრო დარგში, მოდის ახალგაზრდა თაობა და იმედია, რომ ჩვენმა სოფელმა კიდევ შეიძლება თავისი ღირსეული სიტყვა თქვას ამ სფეროში. ძალიან საინტერესო არის ისტორია ერთი პიროვნებისა, რომლის ბედიც დერჩთან არის დაკავშირებული. ეს გახლავთ ფრანგი, ცნობილი ფრანგი აგრონომი ემილ ფერდინანდ ჟანი, რომელიც საქართველოში მოხვდა მას შემდეგ, რაც პრინცი მიურატი დაქორწინდა დადიანების ასულზე, სალომე დადიანზე. მას მოყვა აქა საქართველოში, შემოვიდა მასთან ერთად, შემდეგ დაიწყო უკვე ცხოვრება და მოღვაწეობა საქართველოში. შემდეგ ის დერჩი ჩასიძდა და დასახლდა დერჩი. მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნა დერჩს და გააშენა ვაზის მავნებლობის წინამძღვრის ბრძოლის მრავალი ახალი მეთოდი განავითარა აქა და ამკვიდრა კიდეც და გარდაიცვალა 1921 წელს. დაკრძალულია დერჩი. და ბოლოს შემიძლია ვთქვა, რომ დერჩი ასათიანების გვარის ერთ-ერთი წარმომადგენელი, გრიგოლ თეიმურაზისი ასათიანი, რომელიც დერჩი გაიზარდა და დაიბადა, შემდგომში ის პეტერბურგში გადასახლდა, დაამთავრა იქ პაჟთა კორპუსი, იმპერატორის ამალის გამორჩეული წევრი იყო და ძალიან ადრინდელ ასაკში, რუსეთ-თურქეთის ომში დაიღუპა და დაკრძალული არის პეტერბურგში.
მომედან ლამის ამომენტო ჩემი ბაღის კიდე ხავსიანი ეზო ძველი ჯაჭვის ხიდი არ მოშალო მომერტო.